ლუკა, მოკლედ, შეგვიძლია ჩვენ ნელ-ნელა დავიწყო, როგორც ხედავ უკვე გვიერთდებიან, მანამდე მივესალმები ყველას, აბსოლუტურად ყველა მონაწილეს, განსაკუთრებული მადლობა ჩვენს დღევანდელ სპიკერს, ლუკა ხალაძეს. აქვე ვიტყვი იმასაც, რომ ლუკა იყო ჩვენი UG Startup Factory-ის აქსელერაციის მეოთხე ნაკადის მონაწილე და დღესაც კი მან ძალიან სასიამოვნო ინფორმაცია გაგვიზიარა გუნდის წევრებს, რაზეც აუცილებლად ისაუბრებს, შემდგომ ისაუბრებს თავის სტარტაპის შესახებ და საბოლოო ეტაპი ეს იქნება კითხვა-პასუხის რეჟიმი. ყველა მონაწილე აბსოლუტურად მიუტ რეჟიმში იქნება იქიდან გამომდინარე, რომ თავიდან ავიცილოთ გარკვეული ხარვეზები და ქაოსი. ვისაც მოუნდება კითხვის დასმა, შეუძლია raise hand ესეთი ფუნქცია Zoom-ის გამოიყენოს და აუცილებლად დავრთავთ ნებას, ესე ვთქვათ, რომ დაუსვას ლუკას გარკვეული კითხვები. ლუკა, წარმატებებს გისურვებ, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა და შეგვიძლია დავიწყოთ. პირველ რიგში მინდა მივესალმო ყველას, იმედი მაქვს, რომ თავს ყველა კარგად გძნობთ. პირველ რიგში ასევე მინდა მადლობა გადავუხადე UG Startup Factory-ს და საქართველოს უნივერსიტეტს, ვინაიდან სწორედ UG Startup Factory-ს დახმარებით და მისი ასევე გუნდის ძალისხმევით მივიღე ძალიან ბევრი ცოდნა და გამოცდილება, რაც გარკვეულწილად დამეხმარა რა თქმა უნდა საიტის ვებ პლატფორმის განვითარებასა და ამავდროულად ჩემ განვითარებაშიც. ასევე მინდა გითხრათ, რომ შემდეგი ვებთოლი გაიმართება 10 რიცხვში 19 საათზე და შემდეგ სტარტაპი იქნება გამო, საკმაოდ საინტერესო სტარტაპი და გირჩევთ ასევე დაესწროთ. რაც შეეხება თავად Develops.ge-ს ვებ პლატფორმას, პრეზენტაციის განმავლობაში დავიწყებ იმიდან საიდან წამოვიდა იდეა, რა ეტაპზე ვარ და რა სამომავლო გეგმები გვაქვს. პირველ რიგში ვიტყვი, რომ იდეა წამოვიდა პრობლემიდან და განახლების იდეაზეც გადავალ. პირველი იდეა გაჩნდა იქიდან, რომ როდესაც მინდოდა IT კომპანიის ძებნა ან web developer-ი საკმაოდ დიდ პრობლემებს გადავაწყდა, ვინაიდან სხვადასხვა Facebook გვერდზე უნდა მეძებნა ეს ადამიანი თუ IT კომპანიას, Google-ში უნდა მეძებნა სათითაოდ მათი გვერდები, სათითაოდ შესულიყავი მენახა მათი პროექტები და საკმაოდ დამღლელი იყო და ბევრი ენერგიაც მიჰქონდა. გადავწყვიტე შეგვიქმნა ვებ პლატფორმა, სადაც იქნებოდა ტექნოლოგიურ უზრუნველყოფასთან დაკავშირებული IT კომპანიები და კერძო პირები. ხედავთ 6 კატეგორიას: აპლიკაციის უზრუნველყოფა, ვებ უზრუნველყოფა და ასე შემდეგ. მაგალითისათვის შეგვიძლია ვნახოთ კომპანიები, სადაც რეგისტრირებული არიან არა მარტო საქართველოში, არამედ უცხოეთში რეგისტრირებული IT კომპანიები, რაც ძალიან გვახარეს, რომ ჩვენთან პარტნიორობენ. რაც შეეხება კომპანიებს, გაიხსნება. მაგალითად, წარმოდგენილია სხვადასხვა ქართული და უცხოური IT კომპანია, ვხედავთ მინიმალურ ანაზღაურებას, საათში თანამშრომლობის რაოდენობა, მდებარეობა, ძირითადი მიმართულება, სადაც იგულისხმება, რაზე აკეთებს ორიენტირებას, რაზე აკეთებს IT კომპანიამ, ძირითადი მიმართულება რა არის მისი, მოკლე აღწერა, ლოგო და ასე შემდეგ. მაგალითად, ეს გვაქვს სხვადასხვა კომპანიები, ერთ-ერთი არის მაგალითად MyGo, ვნახოთ მის პროფაილს მარტივად. ისე რომ არ დაგჭირდება სხვადასხვა წყაროებში მათი მოძიება და რეალური პროექტებია განთავსებული. შეგვიძლია გავაზიაროთ სხვადასხვა სოციალურ მედიაზე, ასევე ნახოთ ინფორმაცია მათ შესახებ, კვალიფიკაცია, ანაზღაურება, პროექტები დასრულებული რომელია. ასევე რაც თავარია, ხედავთ პროცენტულ მაჩვენებლებს, ძირითადი მიმართულება და დასრულებული პროექტები. მაგალითად, ხედავთ, რომ ძირითადი მიმართულება არის მისი ვებ უზრუნველყოფა და ნაკლებ ყურადღებას უთმობს აპლიკაციის უზრუნველყოფას, ხოლო დასრულებული პროექტების მიხედვითაც ანალოგიურად ვებგვერდები უპირატესია. შემდეგ მოდის უკვე კონტაქტის გვერდი, სადაც ხედავთ ინფორმაციას თუ საუნდა დაუკავშირდეთ ვებგვერდი Google Maps-ის გამოყენებით მათი მისამართი და ასე შემდეგ და ასევე შეგვიძლია რა თქმა უნდა გარკვეული ინფორმაციას დავუტოვოთ კონკრეტულ IT კომპანიასთან დაკავშირებით. გარდა ამისა შეგიძლიათ ნახოთ სხვადასხვა პროექტები და ვაკანსიები. მაგალითად, ნახოთ ეს ვაკანსიები. სადაც შეუძლია ნებისმიერ პირს მარტივად კომპანია იქნება თუ კერძო პირი დაამატოს
სასურველი ვაკანსია ან პროექტი, რომელიც დაკავშირებულია აუცილებლად ტექნოლოგიურ უზრუნველყოფასთან. მაგალითად, საქართველოს ბანკს წარმოდგენილი აქვს ერთ-ერთი ასეთი ვაკანსია Android developer-ის პოზიციაზე, სადაც ხედავთ მათ შესახებ აღწერას, ასევე აღწერას ვაკანსიის შესახებ, დეტალური აღწერა უკვე თავად ვაკანსიის შესახებ და შეგიძლიათ უკვე მარტივად გაუგზავნოთ ელფოსტის ან CV-ს ატვირთა უკვე მარტივად ხდება და აღარ გიწევთ დამატებით წყაროებზე გადასვლა იმისათვის, რომ CV გაუგზავნოთ. შეგიძლიათ ასევე დატოვოთ კომენტარი ან გააზიაროთ. მოკლედ რო გითხრათ, ეს იყო თავდაპირველი იდეა, თუმცა მას შემდეგ რაც მივედით UG Startup Factory-ში, უფრო მეტი, ამბიცია გაგვიჩნდა და საკმაოდ სწორ გზაზე დაგვაყენეს, ვინაიდან ფიქრობდით უკვე იმგვარ განვითარებაზე, რაც უფრო დიდ პრობლემას გადაუჭრიდა და ლოგიკურად რომ მივყევით უკვე ამ პრობლემების გადაჭრის შემდეგ, უკვე მოდიოდა შემდეგი პრობლემა. ეს იყო ის პრობლემა, რაც გულისხმობდა უკვე პროექტის დაკვეთას IT კომპანიასთან დისტანციურად დავიწყეთ ამაზე აქტიური მუშაობა UG Startup Factory-სთან ერთად. და გადავედით უკვე იმ ეტაპზე, როდესაც საჭირო იყო ვებ პლატფორმის განახლება. პრობლემა გულისხმობს იმას, რომ როდესაც ჩვენ გვინდა პროექტის განხორციელება, ჩვეულებრივ გასაგებია, რომ ვიპოვით IT კომპანიას საიტზე, თუმცა ზოგ შემთხვევაში გვიწევს მათთან პირისპირ შეხვედრა, საათობით საუბარი ჩვენს პროდუქტზე თუ რისი გაკეთება გვინდა, ანალოგიურად შემდეგ ისევ სხვადასხვა კომპანიებთან ანალოგიური 3 საათიანი დიალოგი. ზოგიერთი შემთხვევაში შეიძლება იყოს ისეც, რომ სხვადასხვა ქალაქში მდებარეობდეს თვითონ ეს IT კომპანიები და ეს დამატებით ხარჯებს წარმოადგენს და რა თქმა უნდა დრო და ენერგია ამ ყველაფერს მიაქვს. საბოლოოდ გარდა იმისა, რომ ჩვენ ვიყავით ამ პრობლემებით, ასე ვთქვათ, ამ პრობლემის წინაშე არა მარტო ჩვენ ვიყავით, არამედ ძალიან ბევრი ადამიანი იყო, ყოველწლიურად დაახლოებით მილიონ ადამიანზე მეც ექნებოდა მსგავსი პრობლემა, რა თქმა უნდა, არაოფიციალური მონაცემებით. გადავწყვიტეთ, რომ ყველაზე კარგი გზა იქნებოდა WebGuard-ი, ვინაიდან სწორედ WebGuard-ის გამოყენებით ისინი შეძლებდნენ ენახალ სოფლიოში არსებული IT კომპანიები, რეალური პროექტები მათ შესახებ შეეძლოთ პროექტის დაკვეთა შეხვედრის გარეშე და რაც ასევე მნიშვნელოვანია, რეალური შეფასებები რეალური კლიენტებისგან. რაც WebGuard-ის გარეშე, ფუნქციონალის გარეშე, რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს მინუსში წერს, ასე რომ ვთქვათ. მომხმარებელი, ძირითადი მომხმარებელი არის ორი კატეგორიის, ეს არის დამკვეთი და შემსრულებელი. დამკვეთი ეს არის კომპანია ან კერძო პირი, რომელიც მზად არის დაუკვეთოს კომპანია, დაუკვეთოს ნებისმიერ IT კომპანიას რაიმე პროექტი, ხოლო IT კომპანია ეს არის შემსრულებელი, რომელიც მზად არის შეასრულოს გარკვეული პროექტი. თავად კლიენტებს ეს ორი კატეგორია წარმოადგენს, რაც შეეხება ზოგადად ვებ პლატფორმის ასე ვთქვათ პლუსებს თქვენ შეგიძლიათ ნახოთ IT კომპანიის შესახებ დეტალური ინფორმაცია სოფლიოს მასშტაბით, ასევე შეგიძლიათ განათავსოთ და შეთავაზების მიღება უფასოდ, მაგალითად IT კომპანიის შემთხვევაში ზოგიერთ სხვა ანალოგიურ ვებგვერდებზე ფასიანია იმისათვის, რომ დადოთ გარკვეული პროექტი, ან მიიღოთ შეთავაზება და ასე შემდეგ. მნიშვნელოვანია სახელმწიფო გადასახადი, ვინაიდან ერთ-ერთ პლუსად ითვლება სხვა დიდ კონკურენტ ვებ პლატფორმებთან შედარებით, ვინაიდან როგორც უკვე მოგახსენეთ, ორი კატეგორიის მომხმარებელი ყავს, ერთი ეს არის IT კომპანია, ხოლო მეორე ეს დამკვეთი და შემსრულებელი. იმ შემთხვევაში, საქართველოს კანონმდებლობით, საგადასახადო კოდექსის მიხედვით, რა თქმა უნდა, იმ შემთხვევაში თუ ორივე მხარე რეგისტრირებულია საქართველოს ფარგლებს გარეთ, არანაირი დამატებითი გადასახადი არ ეკისრებათ. ეს არის მიზეზი, თუ როგორ უნდა გავაკეთოთ ორიენტირება დაბალ ფასებზე, რაც რა თქმა უნდა, ასე ვთქვათ, მომხმარებლის მიზიდვაში ერთ-ერთ მთავარ როლს თამაშობს. კონკურენტები. ალბათ ბევრი ფიქრობს, რომ რატომ არ არის Upwork-ი ამ მსგავსი ვებ პლატფორმები, თუმცა ამას უკვე მოგვიანებით აღნიშნავ, თუმცა რაც შეეხება სხვა ასევე მსხვილ კომპანიებს, ვებ პლატფორმებს, მაგალითად ზოგადად წარმოდგენილი მხოლოდ IT კომპანიები, ზოგადად მარტო ვებ დეველოპერები, ზოგადად მარტო IT პროექტები, ჩვენ გადავწყვიტეთ ეს ასე ვთქვათ, სამი IT კომპანიები და IT პროექტები გაგვერთიანებინა ერთმანეთში, ვინაიდან ყველაზე, სტრატეგიულად ჯერჯერობით ჯობს რო გავჩერდეთ IT კომპანიებზე და შემდეგ უკვე დავიწყოთ მუშაობა ვებ დეველოპერების ჩამატებაზე. იქიდან გამომდინარე, თუ რამდენად იქნება მოთხოვნა რა თქმა უნდა.
დისტანციური თანამშრომლობა ყოველდღიურად იზრდება 20-40%-მდე, რაც დღეის მონაცემებით რა თქმა უნდა სავარაუდოდ მკვეთრად გაზრდილი იქნება. 258,000 პროექტი განხორციელდა დისტანციურად ბოლო 3 წლის განმავლობაში, რაც ასევე რა თქმა უნდა დღეის მონაცემებით საგრძნობლად გაზრდილი იქნება. შემდეგი შემოსავალი იყოფა ორ კატეგორიად ვებ გვერდზე. ერთი ეს არის კონტრაქტი, ხოლო მეორე ეს არის პროფილები IT კომპანიებისათვის. საქართველოში დაახლოებით არის 300-მდე IT კომპანია არაოფიციალური მონაცემებით. იმ შემთხვევაში თუ მათი 20%, ანუ 13 IT კომპანია, ხოლო საქართველოს მასშტაბით განახორციელებს ერთ პროექტს ერთი თვის განმავლობაში, შემოსავალი მხოლოდ კონტრაქტებიდან იქნება $9,000. იმ შემთხვევაში თუ 60 IT კომპანია შეირჩევს basic profile-ს $100 პაკეტს, იქნება შემოსავალი $6,000, რაც ჯამში კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის მინიმალური შემოსავალი 60 IT კომპანიიდან, არის $15,000. რაც შეეხება ფასებს, დაახლოებით 40%-ით ნაკლები გვაქვს სხვა ვებ პლატფორმებისგან განსხვავებით დაანგარიშებული და ეს გვაძლევს იმის ვარაუდს, რომ ეს არის მინიმალური შემოსავალი და შესაძლებელია რა თქმა უნდა მეტი შემოსავალი მივიღოთ, ვინაიდან როგორც მოგეხსენებათ, არა მარტო საქართველოს ბაზარზე ვაპირებთ გაჩერებას, არამედ უცხოეთის ბაზარზეც ვაპირებთ გასვლას. შემოსავლის და ჩვენი აზრი დამოკიდებული იქნება ვებგვერდის PR-ზე, ვინაიდან სწორედ როგორც უკვე აღნიშნე, სხვა ქვეყნებში გასვლა და უცხოელ თანამშრომლებთან, ანუ IT კომპანიებთან თანამშრომლობა და დამკვეთებთან საკმაოდ მნიშვნელოვანი იქნება ვებ პლატფორმის სწორი განვითარებისათვის, რა თქმა უნდა შემოსავლისათვის. სანამ უშუალოდ გადავალ გუნდის წევრებზე, როგორც დაგკვირდით, წარგიდგენდით ასე ვთქვათ, განახლებულ ფუნქციონალს, რაც იქნება არა მარტო საქართველოში, არამედ მთელს რეგიონში პირველი, რაც საკმაოდ დადებითად იმოქმედებს ვფიქრობთ ვებ პლატფორმის განვითარებას. ან მსგავსი ფორმატით, იმიტომ წარმოგიდგენთ, რომ უფრო კარგად მოხდეს დეტალიზაცია და ასე ვთქვათ, გარჩევადობა უფრო მაღალი იყოს. სტანდარტულად თავიდან იქნება ჩვეულებრივ თავარი გვერდი, სადაც იქნება როგორც უკვე გითხარით, ხოლმე IT კომპანიები და ასე ვთქვათ, შესაძლებლობა გეძლევათ განათავსოთ პროექტები და დისტანციურად განახორციელოთ ეს პროექტები. მაგალითად, წარმოდგენილია ვებ უზრუნველყოფა, აპლიკაცია, IT მომსახურება და ასე შემდეგ. შეგიძლიათ განათავსოთ თქვენთვის ასურველი პროექტი, დაელოდოთ ასე ვთქვათ შემოთავაზების მიღებას, ან პირადად გადაუგზავნოთ IT კომპანიებს თქვენი პროექტები. მაგალითისათვის წარმოდგენილია IT კომპანიები, გადავალ ჯერ მარცხენა მხარეს, წარმოდგენილია კატეგორია მინიმალური ანაზღაურება, მდებარეობა, ანაზღაურება, საათში თანამშრომლების რაოდენობა და ასე შემდეგ, ასეთი ფილტრაცია. კომპანიების შემთხვევაში, მაგალითად, პირველი კომპანიის შემთხვევაში წარმოდგენილია როგორც ზევით ამ დღევანდელ ვარიანტში, წარმოდგენილია მინიმალური ანაზღაურება, ანაზღაურება საათში თანამშრომლების რაოდენობა, მდებარეობა და ასე შემდეგ. შეგვიძლია დავამატოთ ფავორიტებში, რომ უფრო მარტივადაც ვნახოთ და წარმოდგენილია ერთ-ერთი კარგი ფუნქცია, რაც ასე ვთქვათ, მარტივად აგვეხმარება კომპანიას აღქმაში, თუ რა შესაძლებლობები აქვს და რაზეა ორიენტირებული. მაგალითისათვის გამოჩნდება სხვა კომპანიებზეც რომ ვნახოთ ანალოგიური ასე ვთქვათ პროცენტული მაჩვენებლები, რომელზეც ჰოვერს, ანუ მაუსის მიტანისას ხედავთ თუ რა პროცენტულ მაჩვენებელზეა გადართული. მაგალითისათვის აღნიშნული პროექტის შემთხვევაში ზოგადად პროექტების განხორციელების მხრივ 20%-ს უთმობს ხელოვნურ ინტელექტს, რაც რა თქმა უნდა, ასე ვთქვათ, საკმაოდ კარგი პლუსია ზოგადად კომპანიის წარდგენისათვის. დეტალურ გვერდს რაც შეეხება, როგორც უკვე აღნიშნე, შესაძლებლობა მოგეცემათ შესთავაზოთ თქვენი პროექტი, ანუ აქეთ შეგიძლიათ აქედან მარტივად შესთავაზოთ, თუ რა პროექტზეა საუბარი, ინფორმაცია მათ შესახებ, სოციალური წყაროები მათ შესახებ, კვალიფიკაცია, კვალიფიკაცია, ანაზღაურება, მინიმალური პროექტის ზომა, ანაზღაურება საათში, ასე შემდეგ. ძირითადი მიმართულებები, ვებ უზრუნველყოფა, დასრულებული პროექტები და ასე შემდეგ, ანალოგიური ხდება. პროცენტულად უჩვენებს თუ რაზე ახდენს იგი ორიენტაციას და
ავტომატურად თითქმის ვებ დასრულებული პროექტები ზოგადად IT კომპანიის ასე თავის გვერდებზე წარმოდგენილია ზოგიერთ შემთხვევაში იყო რომ fake პროექტები, როდესაც თითქოს გვეგონა რომ ის მართლა მათი შესრულებული იყო, თუმცა ინფორმაციის გადამოწმების შემდეგ აღმოაჩინეთ რომ სულ სხვა კომპანიას ჰქონდა განხორციელებული მაგალითისათვის აქ ხედავთ car first ანუ აწერია ვინ იყო დამკვეთი ამ კონკრეტული პროექტის შემთხვევაში აღწერა თუ რა შეფასება დატოვა კონკრეტულად დამკვეთმა ავტორი თუ ვინ არის ამ პროექტის ავტორი და სულ ეს იყო პროფაილი ნელ-ნელა უახლოვდებით მთავარ ასე ვთქვათ ღირებულობას ვებ პლატფორმის ბოლოში არის დაცილობ რომ ჩავეტიო დროში პროექტების ხრივ როგორც ანალოგიური ხდება ფილტრაცია ხდება პროექტების ანალოგიურად ხდება პროექტების მაგალითად პროექტის კატეგორია პროექტი ანუ ამ შემთხვევაში აპლიკაცია კატეგორია აპლიკაციის უზრუნველყოფა ანაზღაურება 500-ზე მეტი და განთავსების თარიღი და პროექტის ბოლო დღე ასევე ვხედავთ რომ შეგვიძლია დავამატოთ ფავორიტებში როცა ვნახოთ მარტივად და აღწერა მოკლე პროექტის შემდეგ უკვე შეგვიძლია ვნახოთ დეტალურად როგორც ხედავთ, წარმოდგენილი ინფორმაცია რაც თავარ გვერდზეც იყო წარმოდგენილი და შემდეგ უკვე მოდის მოკლე აღწერა, ანუ ზოგადად აღწერა პროექტის თუ რა ჭირდებათ ამ პროექტში. მონახაზი, აქ შეიძლება იყოს ასე ვთქვათ, პროტოტიპები თუ რა უნდა და ასე შემდეგ და რა თქმა უნდა შეთავაზების მიხედვით IT კომპანიის როდესაც წარმოადგენენ, მარტივად გავაკეთებთ შეთავაზებას და მარტივად ასე ვთქვათ, მივაწვით ჩვენ პროექტის შესახებ ინფორმაციას, რომ ისინი არ ელოდნო და ასე ვთქვათ, ცოტა გვიან არ მოგდეს პროექტის შეთავაზება. პროექტის დამატების შემთხვევაში ანალოგიურად ხდება ავსებთ შესაბამის ველებს და მარტივად დაემატება პროექტი. ვცდილობთ რომ მაქსიმალურად მარტივი იყოს, ვინაიდან გარკვეული პრობლემები არ წარმოიქმნას როგორც დამკვეთს, ასევე შემსრულებელს. ანალოგიური ხდება რეგისტრაციის შემთხვევაში, ძალიან მარტივად ხდება რეგისტრაციის გავლა, წინასწარ უთითებენ ინფორმაციას მათი კომპანიის შესახებ. დასრულებული პროექტების მიხედვით მსგავსი ინფორმაციის მიხედვით ანალოგიური ხდება დამკვეთის შემთხვევაში უბრალოდ რა თქმა უნდა განსხვავებული ინფორმაციის მიხედვით მოხდება რეგისტრაცია კი ბატონო ანუ გადავიდეთ უკვე ძირითად ნაწილზე ბოლო ნაწილი რაც არის საიდანაც ხდება უშუალოდ პროექტის მართვა და რაც მისცემს შესაძლებლობას როგორც დამკვეთს ასევე IT კომპანიას მარტივად სახლიდან გაუსვლელად შეასრულონ ასე ვთქვათ სასურველი პროექტი ისე რომ არ გასწინონ დამატებითი დრო, ენერგია და ხარჯები რა თქმა უნდა. პირველი გვერდიდან დავიწყებ. ეს არის უკვე IT კომპანიის გვერდი, ანუ სამართავი პანელი. ხედავთ რომ გამოტანილია სხვადასხვა ასე ვთქვათ დამატებითი გვერდები. შეგვიძლია ვნახოთ თუ ბოლო 24 საათის განმავლობაში რამდენი ნახვა ჰქონდა 30 დღის განმავლობაში აქტიური ქვეყნები თუ საიდან იყო უმეტესი ნაწილი შემოსული მოწყობილობები ანუ აქტიური დევაისები საიდან იყო შემოსული ასევე და ბოლო შეფასებები რა თქმა უნდა დასრულებული პროექტების მიხედვით შემდეგ მოდის უკვე ჩემი პროექტები დავიწყებ მარცხენა ნაწილიდან ვხედავ წარმოდგენილია შეტყობინებები პარამეტრები, მიმდინარე პროექტები, ჩამოთვლილი 3 პროექტი, მოწვევა პროექტზე, ანუ ანალოგიურად აქ მოვა ყველა მოწვევა, ასევე გამოჩნდება დასრულებული პროექტები და ფავორიტები. როგორც მოგეხსენებათ, IT კომპანიას ყავს თავის პროექტის მენეჯერები, რომლებიც უზრუნველყოფენ ინფორმაციის მიწოდებას დამკვეთთან პროექტის შესახებ ზოგიერთ კომპანიის შემთხვევაში. შეგიძლიათ მარტივად დაამატოთ წევრი, თუ მიგნებათ, რომ ფლოვდეს ინფორმაციას თქვენი პროექტის შესახებ და მიეწოდოს დამკვეთს განახლებული ინფორმაცია და რაც შეეხება თავად უკვე პროექტის მიწოდების ანუ რა ეტაპზეა პროცენტულად ხედავს უკვე ჩვენი დამკვეთი მაგალითად შემდეგი განახლება უწევს დაახლოებით მესამე თვის 27 რიცხვში, ხოლო ბოლო განახლება იყო მეორე თვეში 27 რიცხვში. ანუ აი პროექტის მენეჯერს IT კომპანიის შეუძლია გაზარდოს პროექტის პროცენტული მაჩვენებლები თუ რა ეტაპზეა იმ დროისათვის, ან კონკრეტულ თარიღს დაუკავშიროს ეს განახლება პროექტის. შემდეგ მოდის უკვე ახალი დავალება, სადაც იგი მიიღებს ასე ვთქვათ დამკვეთისგან შეიძლება მიიღოს მაგალითად ლოგოს ჩასწორება და ასე შემდეგ გვერდის შემთხვევაში და დაუწოს სტანდარტული ფაილები შეუძლია ეს გადავიტანოთ მარტივად ან
მონიშნოთ და გადავიტანოთ მიმდინარე დავალებებში, შესაძლებელია კონკრეტულ თარიღთან დავაკავშიროთ და კონკრეტულ რიცხვში მოხდეს ამ დავალების გადატანა უკვე მიმდინარე დავალებაში, ან მონიშნოთ როგორც გაუგებარია და უბრუნდება უკან დამატებითი ინფორმაციის ჩასასწორებლად. მიმდინარე დავალებებში უკვე ხედავთ, რომ გამოჩნდა პროცენტული მაჩვენებლები, თუ რა ეტაპზეა, აქ ერთ-ერთი დავალება შეცვალა ლოგო აფრით და ასე შემდეგ, რომელიც 90%-მდეა დაახლოებით და სულ მალე დაამთავრებს და რა თქმა უნდა ეს ინფორმაცია ავტომატურად სინქრონიზდება დამკვეთთან, სადაც ანალოგიური გამოჩნდება, ამასაც ვნახავთ. შემდეგ მოდის უკვე დასრულებული დავალება, ესეც ანალოგიურად შეიძლება მონიშნო და ეგრევე გადაიტანოს დასრულებულ დავალებებში, ან კონკრეტულ თარიღთან იყოს დაკავშირებული. ბოლოს დამატებული ფაილები უკვე აქ გამოჩნდება ის ფაილები, რაც მოვა შეტყობინებაში, სხვადასხვა IT კომპანია ან სხვადასხვა პროექტის შემთხვევაში სხვადასხვა თანდართული ფაილები. უკვე შემდეგ მოდის უკვე IT კომპანიის, ოღონდ აქ უკვე დავამატეთ ცხრილი, უბრალოდ კალენდარი, სადაც იგი ნახულობს, თუ რომელი რიცხვში რა დავალება შესრულდა იმ პროექტში და რას უნდა მიაქციოს ყურადღება, ანუ რომელია მიმდინარე და რომელია დასრულებული პროექტი. ანალოგიური ხდება აქაც, ანალოგიურად ნახავს დასინქრონიზდება და მას უბრალოდ შეუძლია ან უბრალოდ აქ ანალოგიურად მოხდება და შეუძლია უკვე რომ გადაიტანოს მიმდინარე დავალება დასრულებულში და ასე შემდეგ, რაც შეეხება უკვე მის პროფაილს შეუძლია მარტივად განაახლოს და ასე ვთქვათ ყოველდღიურად განაახლოს ინფორმაცია მის კომპანიის შესახებ. რაც შეეხება ბოლოს უკვე ეს არის დამკვეთის შემთხვევაში ანალოგიური სიტუაცია, მასაც შეუძლია დაამატოს პროექტის მართვასთან დაკავშირებული გარკვეული პირები, ანალოგიურად ხედავს იგი ის დამკვეთიც, ხედავს თუ როდის უწევს ბოლო განახლება. რაც შეეხება ამ განახლებებს, ეს წინასწარ შეიძლება მიეთითოს რა თქმა უნდა კონტრაქტში, თუ როდის უნდა მოხდეს ახალი განახლება და ამის დარღვევის შემთხვევაში შესაძლებელია გადახდაზე ამას უარყოფითად იმოქმედოს, ასე ვთქვათ. ანალოგიურად ხედავს დამკვეთის, თუ რა ეტაპზეა კონკრეტული დავალება და ნახულობს რომელია დასრულებული დავალებები. ანალოგიურად ხედავს ასევე კალენდარს, სადაც ხედავს თუ რომელი დავალება შესრულდა და რომელია ჯერჯერობით მიმდინარეში. სულ ეს იყო, რაც შეეხება ახალ ფუნქციონალს, თუმცა ეს არის ფიქრობთ, რომ ამას კიდევ ბევრი დახვეწა სჭირდება და ფიქრობთ, რომ კიდევ უფრო მეტი კარგი ფუნქციონალი ჩავამატოთ, რაც მოგცემს ასე თქვა შეაძლებლობას უფრო მეტი მომხმარებელი ყავდეს. რაც შეეხება დაუბრუნდები გუნდის წევრებს, ანი კაპანაძე, PR მენეჯერი, ამან საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვს სერბეთში, ესტონეთში და ამერიკის შეერთებულ შტატებში, სადაც მან ძალიან ბევრი და კარგი პროექტი განახორციელა მის გუნდთან ერთად. რაც შეეხება მე ვარ ლუკა ხალაძე, 3 წლიანი გამოცდილება მაქვს ვებ უზრუნველყოფაში და ვარ Develops.ge-ის დამფუძნებელი და ვებ დეველოპერი. ბოლო ჩვენი გუნდის წევრი არის ვანო ჭულუხაძე, ვებ დიზაინერი, მას აქვს 5 წლიანი გამოცდილება ვებ დიზაინში, რაც საკმაოდ გვეხმარება ვებგვერდის ასე ვთქვათ განვითარებაში. სანამ უშუალოდ გადავალ დასასრულზე, გეტყვით რომ დღეს მეც ძალიან კარგი ამბავი გავიგე, არსებობს ასეთი ასე ვთქვათ კომპანია, რომელიც ყოველთვიურად startup link, სადაც შეგეძლებათ წარადგინოთ თქვენი სტარტაპი, გამიმართლა და 50-მა სტარტაპმა ერთ თვეში წარვადგინეთ სხვა ჩვენი სტარტაპები და გამიხარდა, როდესაც დამასახელეს თვის პიჩის წამდგენად და წარმოადგენენ საქართველოსდან, ვინაიდან ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო იმ მომენტში, რისთვისაც კიდევ ერთხელ ძალიან დიდ მადლობას ვუხდი UG Startup Factory-ს და საქართველოს უნივერსიტეტს, ვინაიდან მაძლევს ასეთ შესაძლებლობებს და ვცდილობ ყოველდღურად ასე ვთქვათ ვიმუშაოთ ჩემს თავზე და რა თქმა უნდა ვებ პლატფორმაზე. დამატებითი კითხვების შემთხვევაში რა თქმა უნდა შეგიძლიათ დამისვათ, არანაირი პრობლემა არ არის, შეგიძლიათ უბრალოდ დაგვიკონტაქტოთ. ლუკა, უღრმესი მადლობა. რამდენჯერაც არ უნდა მოვისმინო შენ სტარტაპზე ინფორმაცია, იმდენჯერ ისევ გისმენ თითქოს პირველად ვუსმენ ამ ყველაფერს, იმიტომ რომ მართლა ძალიან საინტერესოა და ძალიან გულდასმით აკეთებ ყოველთვის ყველაფერს, ეს არაერთხელ მithქვამს. მადლობა, მოკლედ ამ ყველაფრისთვის.